ძირფასო მეგობრებო. ჩემი ჩამოსვლის მიზანი არის სწორედ ის, რაც აი აქ გამოსვლელმა გადაცემულმა განაცხადა, რომ განამტკიცო ქართველი და აზერბაიჯანული მოსახლეობის მეგობრობა. აი ეს არის ჩემი ხალხი. გარდა ამისა, გავთანხმო, ის ხმელი, ცუდი ხმელი, რომლებსაც ავრცელებენ ჩემი მტრები. Ველი ციტრო მე მეგრძვიან სხვადასხვა ჯურის პოლიტიკალები თუ პოლიტიკოსები და მთავარი არგუმენტი ის აქვს, რომ ვითომ მე ვარ ელი სომხებისაც, რუსებისაც, აზერბაიჯანელებისაც, ქურთებისაც, ყველას პერი ვარ და არავინ არ მინდა, რომ იყოს საქართველოში მარტო ქართველი ხალხი. ეს არის სიცრუე. ეს არის უდიდესი სიცრუე. ის, რომ მე მიყვარს ჩემი ხალხი, არ ნიშნავს იმას, რომ მე მძულს სხვა ხალხი. ეს ტყუილია, არავინ ეს არ უნდა დაიჭიროს. არ უნდა დაიჭიროს. Да сводошевис амас იყენებს მოსკოვის ზოგიერთი რეაქციული ირონება და არცელებენ ამას უცხოეთში წერდავენ და სიმობენ რომ ჩვენ საქართველოს სახელი გავუტეხოთ ამ დროს პირიქით არის საქართველოს ყოველთვის საუკეთესო ცხოვრობ და ყველა ერის წარმოადგენელი ყველა ერის აი დაგვიგვირდით როდის მე ყოფილა თქვა ქართველი ხალხის მხრივ რომელი მე ერის შეიძლება არასოდეს არ ყოფილა ხელოვნურად თუ იყო რაღაც კონფლიქტი, თქვა ზოგიერთი პროვოკატორი მოაწყობდა რაღაც კონფლიქტს, ეს ხომ არ გამომდინარეობს არ ჩვენი ხალხების ბუნებიდან, არ ჩვენი პოლიტიკიდან, რაც ჩვენ მოვედით. აი მე გავახსენეთ არჩევნებს, გახსოვთ პირველი არჩევნები რო იყო 28 ოქტომბერს. მაშინ დადიოდნენ პროვოკატორები და მა არ მისცეთ განსაკუთრებულ ხორემ ის ყველასო აზერბაიჯანელებს ეუბნებოდნენ, სულ აზერბაიჯანელს საქართველოდან გაასწრეს. აი ხო, გავიდა 6 თვე, რაც ჩვენ უკვე მოვედით. ვინმე გავასახლე, ვინმეს ვაწყენინეთ, ვინმეს რამე ცუდი გავუკეთეთ, არა. თუ რამე პრობლემები აქვს, კი ბატონო, აი მე მივიღე აზერბაიჯანელების დელეგაცია ამას წინათ, სხვა ეროვნებების წარმომადგენლებს. ყველას რა მოთხოვნებიცა, ყველაფერი ის ჩავეწერეთ და ყველაფერს ამას განვიხილავთ ჩვენ. ჩვენ გვინდა რომ იყოს, ჩვენ უნდა დავუმტკიცოთ მოსკოვს, რომ ჩვენ თავისუფალ საქართველოში, დამოუკიდებელ საქართველოში, უფრო დიდი ხალხთა მეგობრობა იქნება, ვიდრე ეს იყო კომუნისტურ საქართველოში. აი კომუნისტურ საქართველოში მართლა იყო რაღაც ეროვნული დაპირისპირება, კონფლიქტიც იყო, კონფლიქტი, მაგრამ აი ჩვენ თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოში ეს არასოდეს არ არის. იმიტომ რომ ჩვენ არ ვაწყენებთ არც ერთ ეროვნებას და მით უმეტეს აზერბაიჯანელებს, რომლებთანაც საუკუნოვანი მეგობრობა აქვს. საუკუნოვანი. ჩვენ არა მარტო ახალგაზრდობრივ აზერბაიჯანულ მოსახლეობასთან, თვითონ აზერბაიჯანთან შესანიშნავი ურთიერთობა აქვს, როგორც სახელმწიფოსთან. მიუხედავად იმისა, რომ კომუნისტურია დღეს აზერბაიჯანი, მაინც ძალიან კარგი პიროვნული ურთიერთობები აქვს ჩვენ. თვითონ მუნდარიდოთან გასაბაზრა ყველასთან. და ისინიც ამბობენ, რომ მართალია ჩვენ სხვადასხვა პოზიციებზე ვართ, სხვადასხვა წყობილება იქ კომუნისტურია ჯერ, მაგრამ ჩვენ ქართველ ხალხს ანგარიშს უწევთ და ჩვენ ერთად ვიქნებით მუდამ. აი ეს ლაპარაკობენ თვითონ დღევანდელი აზერბაიჯანის კომუნისტი ხელმძღვანელი. იმიტომ რომ იციან, რომ არ შეიძლება არც ერთი მხარისთვის ეს არ არის სასწაული. არც ქართველებისთვის ეს არ არის. რომ ჩვენი ტრადიციული მეგობრობა უნდა გაგრძელდეს, ურთიერთგაგება და სწორედ თავისუფალ საქართველოში გაგრძელდეს. აი ამისი დადასტურება, ამის საბუთია, აი ეს 6 თვე, ბოლო 6 თვე, რაც ეროვნული ხელისუფლება მოვიდა სათავეში. მოხდა პირიქით, რასაც ჩვენი მდრები ამბობდნენ, იმის საპირისპირო მოხდა. უფრო განმტკიცდა მეგობრობა ქართველებსა და აზერბაიჯანელებს შორის. ხომ არის ესე მეგობრობა? აი დავუკვირდით. ჩვენ რომ რამე ცუდი განზრახვა ქონოდა და ამ შუღლის გაღვივება, ხო, გავაკეთებით თქვა თან, ჩვენ რო ასეთებით, მაგრამ არა ვართ ასე. ჩვენ პირიქით, პირიქით ჩვენ ყველა ხალხს პატივცემთ, მით უმეტეს იმას, რომელიც საუკუნეების მანძილზე ცხოვრობს საქართველოში. ეხლა მოქალაქეობა, ეხლა დადიან და აშინებენ ხალხს, რომ გამსახურდია მოქალაქეობა საქართველოში. ეს არის სიცრუე. ყველა მიიღებს მოქალაქეობას, ოღონდ ერთი 5 წელიწადი ვის, ვისაც აქვს რაღაც 10 წელიწადი ნაცხოვრები, ესე იგი ცენზი. ყველა ქვეყანაში ასეა, ახალი
მოსახლეობის შემოდის იმან რამდენიმე წელი უნდა იცხოვროს იმ ქვეყანაში და მიიღოს მოსახლეობა, ისე მოქალაქეობას, ისე. ასე და კიდევაც რომ ჯერ არ კონდეს სანამ 10 წელი შეუსრულდება თქვა. ეს იმას არ ნიშნავს რომ იმას რამეს დაუშავებთ ან ან რამე დაიერღვა მისი უფლება, არა მე ვთქვი. აი როგორ შვეიცარიაში, როგორ საფრანგეთში, იქ რომ ჩაყვა, აი მეხეთ ჩაყავს შვეიცარიაში, რა. ერთი 10 წელი იცხოვრებ, მიიღებ მოქალაქეობას. მანამდე შენი კარავინა რაღაცა გაგიწოჭებს. ხარ ნორმალურად ცხოვრობ, მე რეგულარულად მოქალაქეობას. აი ხო თქვა, ვინ შემოვიდა საქართველოში ამ 10 წლის წინ, შეუსრულდება ცენზი, მიიღებს მოქალაქეობას. მე დავაბრალე შე თქვა, რომ ვინცო 1800 პირველ წლამდე მისი ბაბუის ბაბუაც არ ცხოვრობდა, იმას არ მისცემს მოქალაქეობას. ეს სისულელია. ეს სისულელია, ის ნებია ეს. და ენის ცოდნა შეიძლება არც იყოს სავალდებული, იმიტომ რომ არის ადამიანი, რომელსაც უყვარს საქართველოს. ადიშენს ჩვენს ენას, უნდა შესწავლა არა აქვს არც სახელმწიფო არც როი. როდესაც დავაყენეთ ისე საქმეს სკოლებში რომ ენას კარგად შეისწავლეს ხალხი, აზერბაიჯანელი იქნება თუ სხვა ეროვნების. აი მაშინ გავხდით ამას სავალდებულად. ჯერ არ აქვს ამდენი მასშტაბები მეგობრებო. რა ვქნა? ჯერ განხების სისტემა არ არის ისეთ დონეზე რომ ყველას ვასწავლოთ. ჩვენ ისეთ მივცემთ მოქალაქეობას ენის ცოდნის გარეშე. ოღონდ პატიში უნდა ცენდეს ქართულ ენას და პატიში უნდა ცენდეს საქართველოს. და ეხლა იქ სამაჩაბლოში და ცენოში თოფს რო ესვის ქართველებს, აი ისეთკაც ამბილს მოქალაქეობას ვერ მიცემ. მაგრამ ადამიანი, რომელიც ქართულ ენას პატიში ცენს, ქართველებთან მეგობრულად არის, ყველა მიიღებს აბსოლუტურად. ასე რომ მოქალაქეობაზე პრობლემა არ იქნება. იცოდეთ რომ ამ რაიონებში 99% ალბათ მიიღებს. ეხლა შარშანკუ ჩამოვიდა კაცი და მეუბნება მოქალაქეობებს ჯერ ფოტოში. ისმის. გერმანული ჯეუნდა გაგიცნოთ, ნაბოდ იცხოვრე. არავინ არ გაგიცნობს, ნო, იცხოვრე. შეგისრულდება 5 წელი. მოცემ მოქალაქეობას. ცუდი სიტყვა არ მეუბნება. აი ასე გვაქვს მოქალაქეობის პრინციპი. ეს ყველა ქვეყანაში ასეა. და დისკრიმინაცია, დროდა ეს არავის მიმართ არის, არავის მიმართ. პირიქით იქნება ურთიერთ გაგება. პრობლემები ვიცი ბევრი აქვს მოსახლეობას. მე ახლა მივიღე აზერბაიჯანელების დელეგაცია, ბევრი რამე იმათ ჩამაწერეს. ჩამაწერეს, ვიცი მე თქვენი პრობლემები აქვს ბევრი. და ამას ყველაფერს გავითვალისწინებთ. გავითვალისწინებთ. თავარია იცოდეთ რომ ჩვენი ხელისუფლება და პირადად მე დაინტერესებული ვართ რომ საქართველოს ყველა ერის წარმომადგენელმა იცოვროს კარგად. აი ამაში ვარ დაინტერესებული, არ ვარ. ჩვენთვის არის, ესე იგი, თანასწორი უფლებიანობისთვის, უფლებები იყოს თანასწორი. აი ეს არის ჩვენი პრინციპები. თქვენ შეიძლება რამე შეკითხვები გაქვთ, აი შეგიძლიათ დამისვათ შეკითხვები ზეპირად, ან ვინმე წერილობით გამოაგზავნოთ. იპასუხებთ ამასთან დაკავშირებით. განსხვავებით თუ იმასაც ჩავეგვარებთ ესე ხო საჩივრებს ყველაფერს ესეი მე მგონი უკვე თქვენი სტრატეგია ჩემი ჩამოსვლის მიზანი ძირითადად ის არის, მეგობრები, ახლა დადიან, აი ეს პროვოკატორები დადიან რაიონებში, განსაკუთრებით ისეთ რაიონებში, სადაც აზერბაიჯანელები ცხოვრობენ და ცდილობენ, რომ მე სახელი გამიტეხონდა, ვითომ მე აზერბაიჯანელების ფერი ვარ და სხვა. ეს არ დაიჭირო. მე თვითონ აზერბაიჯანში ვხვალ ზოგადად მეგობრები და აქ საქართველოშიც მე ისე დუბანში ვცხოვრობ, სადაც სულ აზერბაიჯანელებია, წადით კითხეთ, აბა როგორი ურთიერთობა, როგორი მეგობრობა მაქვს იმათ. წადით გადის ქუჩაზე. ასე რომ მე გარდაიჭირო და არასოდეს. და როდესაც აი ეს ტიპი პროვოკატორი ერთი ჭანტურია იმან დრო დაწერა უცხოეთში რომ აიო გამსახურდიო წერიო ყველასიო აზერბაიჯანელებს ისე სომხებს ყველასიო ჩემმა მეზობლებმა აზერბაიჯანელებმა დაწერეს პროტესტი გაზეთში მიიტანეს რომ ეს არის სიცრუეო ეს არისო ჩვენი დამხელეცო და ფაბრიკაცო და ყველაფერი ყველაფერში გვეხმარება და აი ჩემმა მეზობლებმა დაწერეს ამათი პროტესტი აზერბაიჯანელებს დიახ ამლები რომ მიკონდა თუ სავათი. ო, რაღაცაა ხო და იმად განაცხადეს პირველი პროტესტი აი პროვოკატორების წინააღმდეგ. ასე რომ არ უნდა დაუჯეროთ არავის. უნდა იცოდეთ ჩვენს სხვა ახალს.